ქრისტე არის ერთადერთი ადამიანი სამყაროში, რომელიც აბსოლუტურად წმინდაა. არ არსებობს უფრო ძვირფასი, ვიდრე იესო ქრისტე არის. ხდება საოცრება. ეს ყველაზე წმინდა, ყველაზე უცოდველი, აბსოლუტურად უმანკო, ცრემლამდე ძვირფასი, რომელიც მიეკუთვნა, რომელიც ტკივა, რომლითაც შეუძლია ღმერთს იტანჯოს. აიღო ეს უძვირფასესი რამ და ყოვლა წმინდა სამებამ შეიწირა როგორც ყველაზე უმანკო, უსასრულოდ ძვირფასი მსხვერპლი, თავისი ტკივილით, თავის ტანჯვით, ყველაფერი. და ეს გააკეთა ჩემთვის და შენთვის, თითოეული ადამიანისათვის. შენს მაგივრად მოკვდა ყველაზე წმინდა არსება. იტანჯა ყველაზე წმინდა არსება. სისხლიან მსხვერპლად შეიწირა. ამიტომ ქრისტეს ჯვარცმა და მისი მოკვდინება პირდაპირ გაგებით არც იუდას ბრალია და არც იუდეველების და არც რომაელების და არამედ ეს არის მისი მღვდელმოქმედება, გადაწყვეტილი ჯერ კიდევ სანამ სამყაროს შექმნიდა, იმიტომ რომ თუ ადამიანი დაეცემოდა, მას ეს უნდა გაეკეთებინა. მან ეს ჩვენთვის გააკეთა.